Zaperatarshi mushaobas ganarzobs mechve arxis sainformatsio samsakhovi. Es aris akhali 9-ze Sofo Chakvetadzestan ertad tsagavo mshidobis. Ramdenime tsotshi tken nakhavt. Ჭირდება თუ არა იდეის შეთავაზებას პირადობის მოწმობა. ჩემი იდეა თბილისის მერს რისთვის არდროვებს თბილისის მერია მოქალაქეების პირად მონაცემებს. Ჩელიცით ბევრი შემთხვევა, როდესაც ხელისუფლება წინასწარ ჩამორთმეული პირადობის მოწმობებით ახდენდა სხვადასხვა ტიპის მანიპულაციებს და ხმების გაყალბებას. 60000 ლარი ნაციონალური მოძრაობის სალაროში მმართველ პარტიას ვისოლის დამფუძნებლები სოლიდურ თანხას წირავენ. Კიდევ ვინ ავსებს ნაციონალების საარჩევნო ყულაბას? Დაქირავებ მუშახელს, როგორც წარმოვიდგენია, რომ შეიძლება 60000 ლარი დააფინანსოს აჩუქოს სხვა. Საგარეოდ ეს ფული არის თვითონ კომპანიების მფლობელების, რომლებიც თანამშრომლებს აძლევენ ფულს და მათი დახმარებით რიცხავენ ნაციონალების ანგარიშს. Წითელი ხუთიანებით სამარშრუტო ტარსების საჭესთან ხუთათურებს ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკიან მაისურებში გამოწყობილი მძღოლები ემსახურებიან. Არა, მოხსენ და ჩავიცვით. Არ ვიცი, გვარი და სახელი არ ვიცი. Არა, ისე მოხს ადამიანებს ჩავიცვით. Თქვენ კარგად უყურებთ, რომ ყველას არ აცვია. Დაახლოებით შეიძლება 80%-ს ეცვას. Ის მისი მოქალაქეობრივი მოვალეობაა და თუ უნდა ჩაიცმევს, თუ უნდა არ ჩაიცმევს. Ეთერში ახალი 9-ზე. Ვინ არიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შემწირველები? Სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ბოლო ორი თვის მონაცემების მიხედვით ფიზიკური პირების სიაში კომპანია ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას ტოპ მენეჯმენტი და აქციონერებიც მოხვდნენ. ამის შესახებ სტატიას გურიან ნიუსი აქვეყნებს. ხუთი მართველი პირიდან ოთხი პარტიის სასარგებლოდ კანონით დადგენილ მაქსიმალურ ოდენობას 60000 ლარს იცავს. ეკონომისტები აღნიშნულს კომპანიასა და სახელმწიფო შორის სარგებლის ურთიერთგაცვლას უწოდებენ. საგამოძიებო ჯგუფის ანალიტიკოსები ამბობენ, რომ შემომწირველების სიაში სხვა კომპანიების წარმომადგენლებიც მოხვდნენ. Компания Висолис топ менеджментმა და აქციონერებმა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას საერთო ჯამში 260000 ლარი შესწირეს. შემწირველების სია ასე გამოიყურება. ლევან ფხაკაძე 60000 ლარი, სოსო ფხაკაძე 60000 ლარი, ვასილ ხორავა 20000 ლარი, ნუგზარ აბრამიშვილი 60000 ლარი, ვახტანგ ედილაშვილი 60000 ლარი. Ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციაში ამბობენ, რომ კომპანია ვისოლი სამთავრობო პროექტებში ხშირად მონაწილეობს. სამაგიეროდ კი სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული პრივილეგიებით სარგებლობს. საწვავის ბაზარზე არის კარტელური გარიგებები, საკმაოდ დიდი ეჭვი არსებობს. გარდა ამისა, კონკრეტულად ვისოლი იღებს ისეთ სარგებელ სახელმწიფოსგან, როგორიც არის ეგრეთ წოდებული თეთრ სიაში მოხვედრა. Studia BTV-ს ანალიტიკოსი, რომელმაც ნაციონალური მოძრაობის შემომწირველებს საგამოძიებო სიუჟეტი მიუძღვნა, ამბობს, რომ ვისოლის წარმომადგენლების გარდა შემწირველების სიაში კომპანია კვარციტის, მადნეულისა და ბარამბოს თანამშრომლებიც იკვეთებიან. ხო, დაქირავებ მუშახელს, როგორც წარმოვიდგენიათ, რომ შეიძლება 60000 ლარი დააფინანსოს აჩუქოს სხვა. Საგარეოდ ეს ფული არის თვითონ კომპანიების მფლობელების, რომლებიც თანამშრომლებს აძლევენ ფულს და მათი დახმარებით რიცხავენ ნაციონალების ანგარიშს. Სამართლიანი არჩევნების იურისტი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ვალდებულებაზე ამახვილებს ყურადღებას და ამბობს, რომ მაკონტროლებელი ამ შემთხვევაში ვალდებულია ფიზიკური პირების მიერ შეწირული თანხის წარმომავლობა შეისწავლოს. ეს მნიშვნელოვანია იმ საარჩევნო გარემოს თანაბარი პირობების უზრუნველსაყოფად, რომელსაც ესე თქვა, უნდა იყოს მომართული სახელმწიფო აუდიტის სამსახური. Თუ არ მოხდა ამათი ესე თქვა დადასტურება და მათი წარმომავლობის ესე თქვა გარკვევა, რა თქმა უნდა, იგივე სანქცია უნდა მიიღოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა, რაც მოხდა ქართული ეროვნული შემომწირველებთან მიმართებაში. გადარიცხული თანხის წარმომავლობის შესახებ ინფორმაციის მიღება კომპანია ვისოლში ცადეთ, თუმცა პრესა სამსახურმა ინტერვიუზე უარის თქმის მიზეზად უქმე დღეები დაასახელა. Ჩემი იდეა თბილისის მერს წინასაარჩევნო პიარ აქცია თუ დედაქალაქის განვითარების თანამედროვე მიდგომები. Ახალ პროექტ საზოგადოებაში ასრთა სხვადასხვაობა მოყვა ნებისმიერ მოქალაქეს პირადი ნომრის შეყვანით შეუძლია დიდი უგულავა საკუთარი იდეა შესთავაზოს. ან სხვის ინიციატივას დაუჭიროს მხარი. ვიდრე მსურველთა იდეები საიძე განთავსდება, მას განიხილავენ და შეისწავლიან. ვებგვერდზე ყველაზე ახალი და საზოგადოებისთვის საჭირო ინიციატივა მოხდება. საკუთარი იდეა დედაქალაქის მერს ჩემმა პოლიგამად შესთავაზა, პასუხი რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. Თბილისის მერია იდეებს ამ ვებგვერდზე აგროვებს. იმისთვის, რომ თითოეულმა მოქალაქემ დედაქალაქის განვითარებაში საკუთარი წვლილი შეიტანოს, მერია ახალ სერვისს იწყებს. ჩემი იდეა თბილისის მერს. საკუთარი ინიციატივის დასარეგისტრირებლად ან სხვისი იდეის მხარდასაჭერად სპეციალურ ველში პირადი ნომრი შეყვანა აუცილებელი.
Ratom gakhta saciro ideis mkhardasaqerat ma identifitsirebeli nomri sheqvana am kitkvit meri speakers Bacho Dolidzes miubmartet. Ჩვენთვის თავი იყო რომ დაგვეკეთებია და პიროვნული იდენტიფიცირება და დაგვეზღვია დაუშვათ ეს სისტემა და იმგვარად რომ ერთ ადამიანს შეძლებოდა მისცება კონკრეტულ ერთ პროექტისთვის. Am განმარტების მიუხედავად საზოგადოებაში ჩნდება ეჭვი რომ პირადი ნომრების დაფიქსირებით მართველი პარტია საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადება და გამორიცხული არ არის პირადი ნომრები ხმების გასაყალბებლადაც კი გამოიყენონ. Არის განცდა და ეჭვი რომ ეს პირადობები არ იყოს გამოყენებული საარჩევნო პროცესში რაიმე ტიპის მანიპულაციებისთვის ხელისუფლების მხრიდან. ეს ეჭვი გვიჩნდება ბუნებრივი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ბევრი შემთხვევა, როდესაც ხელისუფლება წინასწარ ჩამორთმეული პირადობის მოწმობებით ახდენდა სხვადასხვა ტიპის მანიპულაციებს და ხმების გაყალბებას. სხვაგვარად ფიქრობენ არასამთავრობოები. Ეს არის ლოგიკური, როდესაც პეტიცია შეგაქვს სახელმწიფო ორგანოში, აუცილებელია რომ იცოდეს სახელმწიფო ორგანოს წარმომადგენელმა თუ ვისგან არის ეს პეტიცია და ვინ არიან ის ადამიანები კონკრეტულად, ვინც ითხოვენ, რომლებიც ითხოვენ კონკრეტულ საკითხებს ამა თუ იმ ორგანოდან. Ქუჩების მოპირკეთება, დასასვენებელი პარკების მშენებლობა, სპორტული მოედნები, საფოსტო ყუთები. დღეისთვის ვებგვერდზე 370 იდეა დარეგისტრირებული. გვერდზე ხშირად ისეთ იდეებსაც შეხვდებით, რომელიც მერიის პირდაპირი მოვალეობა. Მაგალითად, 370 იდეა ვარდების მოედანზე ვარდების დარგვა. Ახლა მე შევეცდები თბილისის მერს საკუთარი იდეა შევთავაზო ამისთვის ვებგვერდზე ყველა საჭირო პროცედურას გავივლი და პირად ნომერსაც შევიყვან. Თბილისელს ექნება შესაძლებლობა თავისი იდეა მომაწოდოს მე და შემდეგ თუ ამ იდეას ეყოლება ბევრი მხარდამჭერი, ეს იდეა აუცილებლად იქნება განხორციელებული და შესრულებული ჩვენს მიერ. Ნაკიდი მედია საშუალებები და რეიტინგები რატომ აშუქებს ქართული მედიის ზოგიერთი ნაწილი პრეზიდენტის ვიზიტებსა და შეხვედრებს არასწორად? Რატომ ამახვილებს ყურადღება ზოგიერთი ტელევიზია იმაზე, რომ რეგიონებში პრეზიდენტის ვიზიტებზე დასასწრებად ხალხი სხვადასხვა რეგიონებიდან მიხვდა? ვინ არიან დეგრადირებული მედრელები ან ის ბევრი ინგლისელი და ამერიკელი, ვინც რეგიონებში პრეზიდენტის გამოსვლებს ესწრება? ეს ის საკითხებია, რასაც პირველი პირი ხონში შეტრებელ მოსახლეობას უზიარებს. სარტაშვილი მედია საკუთარი სიმართლით თავის დაწყნარებას ურჩევს პარალელურად კი შეტრებილებს რევოლუციამდელ პერიოდს და ბოლო 8 წელს ახსენებს. 1 ოქტომბერი არის ყველა ამ კორუმპირებული ელემენტის, ყველა ამ კრიმინალური ელემენტის და ჩვენი დამხრობის. ბოლო მცდელობა, უკანასკნელი გაფართხალება. ეს სიტყვები მიხეილ სააკაშვილმა ხონელ მოსახლეობასთან შეხვედრისას წარმოთქვა. აქ იმან პოლიტიკური ოპონენტების ბოლოდროინდელ ბრალდებებს კიდევ ერთხელ უპასუხა. ესენი ვისაც ვინ შეჩეულია ყველაფრის ყიდვას, ყიდო და ბევრი რაღაცა იყიდება, რეიტინგები შეიძლება იყიდო, პრესაი დაბილად იყიდება და იძახიან. ავიდა სიმაში, რა ქვია, ავიდა სვანეთში. დახვდა მიშას ბევრი ხალხი. არ იყო ეგენი სვანები, ეგენი იყო თულე დეგრადირებული მეგრელები, მათ ციტატა მომყავს. აჭარაში შევიდა, აჭარაში თბილისიდან ჩამოყვანია ხალხი 9 საათს სავალში. 20000 კაცი რო იყო. იქ აჭალები ვერ შეამჩნიეს რაღაცა. მიხეილ სააკაშვილმა საპარლამენტო არჩევნებზე ამომრჩევლის აქტიურობაც წინასწარმეტყველა და შეკრებილებს ვარდების რევოლუციამდე პერიოდის გაახსენა. თითოეულმა ჩვენგან უნდა დაუსვას საკუთარ თავს ერთი ელემენტარული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. საქართველო არის თუ არა უკეთესი ქვეყანა, ვიდრე ის იყო და საზოგადოება ვიდრე ის იყო 8 წლის წინ? პრეზიდენტის ამ გამოსვლას საპარლამენტო ოპოზიცია გამოეხმაურა. ქართული დასის ლიდერი მიიჩნევს, რომ სააკაშვილს არჩევნების ეშინია. ქრისტიან დემოკრატები კი სააკაშვილს არ ურჩევენ ქვეყანასთან თავის გაიგივებას და თავის შეკავებისკენ მოუწოდებენ. ისი ასეთი ხმამაღალი საუბარი უფრო ისტერიკის მაჩვენებელია, შიშის მაჩვენებელია და შიში არის მის გულში და სულში დაბუდებული ძალაუფლების დაკარგვის გამო და მე იმპასუხისგებლობის გამო, რაც მას დაეკისრება მას შემდგომ, რაც დაკარგავს ძალაუფლებას. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი წარმოდგენა საკუთარ თავზე, ესეთი ლუი მე-14 მახსოვს საფრანგეთში, ამიტომ სააკაშვილს ჯობია თავისთავის ქვეყანასთან გაიგივებას ურჩევნია ეფიქროს იმაზე 2 ოქტომბერს რას გააკეთებს, უთ რომ მე ვიცი რომ არქიტექტურაში, მხატვრობაში აქ რაღაცა გატაცებები და წავიდეს და ხატოს პრეზიდენტის მე
მიერ ამომრჩეულთა შეხვედრისას ქართული ოცნების ხშირ ხსენებას კოალიციის ლიდერები ასიაფასებენ. ვინც ჩვენს მხარეს არ არის, ის ჩვენი მტერია და მტერი უნდა განადგურდეს. ზუსტად ესე ლაპარაკობს საქართველოს პრეზიდენტი და ამიტომ არ უნდა გაუკვირდეს თუ მას მის გამონათქვამებს და მისი ხელისუფლების წევრების გამონათქვამებს სწორედ ლენინიზმის ნიშნებს შეადგენდა. ხონის მოსახლეობასთან შეხვედრისას ქვეყნის პირველმა პირმა არჩევნების გარდა სოციალურ ჯანდაცვისა და სოფლის მეურნეობის სფეროებში განსახორციელებელ პროგრამებზეც ისაუბრა. Წითელი ხუთიანები ქუთაისის სამარშრუტო ტარსებში. ქუთაისელ მგზავრებს უკვე მეორე დღეა ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკიან მაისურებში გამოწყობილი მძღოლები ემსახურებიან. ქალაქის ტრანსპორტის სამსახურში განმარტავენ, რომ მძღოლებს მაისურების ჩაცმას არავინ აიძულებს. კერძო სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელები კი მათი კუთვნილი მანქანების მძღოლების გარდერობში უეცარ ცვლილებას თანამშრომლების პირად ინიციატივად მიიჩნევენ. Წითელი მაისურების სამარშრუტო ტაქსების ქუთაის სამძღოლებს უკვე მეორე დღეა აცვიათ. კითხვაზე თუ რატომ გადაწყვიტეს ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკიანი სამოსისტარება, მათ სხვადასხვა პასუხი აქვთ. მოხსენდა ჩავეცი. არო ეს ვარი და სახელი არ ვიცი. არა, ისე მოქს ადამიანო და ჩავეცი. და საქართველო გიყვარს და მეტობაც. აი, სამსახურში დაგიგეს. არა, არა, მიდი. ქუთაისის მერიის ტრანსპორტის სამსახურში განმარტავენ, რომ მძღოლებს მაისურების ჩაცმას არავინ აიძულებს და ეს უბრალოდ მათი ინიციატივაა. ნებისმიერ მძღოლს შეეკითხეთ, არავითარი ძალდატანება ქალაქ ქუთაისის მერიის ტრანსპორტის სამსახურიდან, რომ მათ ჩაიცვან ან თვითონ კერძო კომპანიები და გადამზიდავი კომპანიებიდან, ეს არავითარ შემთხვევაში. ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკიანი მაისურები ძირითადად 50 და 100 ნომერის სამარშრუტო ტაქსების მძღოლებს აცვიათ. ამ მარშრუტებზე მგზავრებს კერძო სატრანსპორტო კომპანია ემსახურება. არავითარ ძალდატანება არ ყოფილა, საერთოდ მძღოლს რაც უნდა, იმას ჩაიცვავს. მეცხრეაქტან მძღოლები არაკონკრეტებენ, ვინც ტყობა მათ ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკიანი მაისურებით სიარული. თუმცა ზოგიერთი მათგანი პირად საუბარში ამბობს, რომ სამოსის არტარების შემთხვევაში სამსახურიდან გაშვების ეშინია. ამ ზაფხულს უკვე მეორედ ჩარდელში ვაჟაობა აღინიშნება. ტრადიციის მიხედვით ქართველები საყვარელი მწერლის სახლ-მუზეუმში 14 ივლისს იყრებებიან. წელს ვაჟაობა ჩარდელში შეკრებილებს ბიძინა ივანიშვილმა მიულოცა. ამის გამო სახალხო დღესასწაულზე არ გამოჩენილა პრეზიდენტი და პირველად ამდენი წლის განმავლობაში დღესასწაულმა ადგილობრივი ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე ჩაიარა. ცოტა ხნის წინ ვაჟას სახლ-მუზეუმის დირექტორობიდან გაათავისუფლეს ვაჟას შთამომავალი ლელა რაზიტაშვილი, რომელიც ყოველთვის იყო ვაჟაობის ორგანიზატორი. ხელისუფლებამ კი 14 ივლისის შემდეგ დღეს 25 აგვისტოს მეორე ვაჟაობა დანიშნა. ნაციონალური მოძრაობის მაისურებში ჩაცმული ახალგაზრდები ჩარგალში დღის 12 საათისთვის ჩავიდნენ. თუმცა კითხვაზე რა დღესასწაული იყო დღეს არ თუ ვერ გვპასუხეს. რა ხდება დღეს, რა დღესასწაული? არა, დაბადების დღე. და დღესასწაული იცი? დაიდე მაგარად. ის ციფრა დღესასწაულია. არა, უფრო გეკითხებით რა დღესასწაულია. ისადმი მიძღვნილი ღონისძიება ჩარგალში წელს მეორედ ტარდება. 14 ივლისს მას კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი დაესწრო. ხელისუფლების წარმომადგენლები ამ დღეს ჩარგალში არ ყოფილან. დღევანდელ ღონისძიებას კი დუშეთის მუნიციპალიტეტი ხელმძღვანელობდა. ის ხეობიდან ლობისი ხონებული ნუგზაცუტურის ანსამბლი, დუშეთის ანსამბლი, ქაილო ჟინვალის ანსამბლი და გზაში არ არის ვინმო საბოლოოჯერ კიდე დაზუსტებული არა. მოვისადმე და მინაგანძუ. თქმა აღნიშნა, აღნიშნება იუბილე და იუბილე აღნიშნა როგორც წინა წელს, ისევე ამ წელს, ხოლო ვაჟაობა როგორც წინა წელს აღნიშნა ასე სექტემბერში, ახლა აგვისტოში აღნიშნა ვაჟაობა. ანუ ეს ერთმანეთისგან უნდა გავიჩინოთ აუცილებლად იუბილე და ვაჟაობა. პრობლემა იმაში არის, რამდენჯერ ჩაატარო ვაჟაობა, შეიძლება ყოველ დღე ჩაატარო და თვეში ერთხელ ჩაატარო, მაგრამ ის ვაჟასთვის უნდა ჩაატარო და არა რომელიმე კონკრეტული პარტიისთვის. დღეს რაც მოხდა, ეს არის წითელმაისურებიანი ვაჟაობა და ესე იგი ნაციონალურობის ატრიბუტიკით ვაჟაობა, ეს კომუნისტებსაც არ უქმნიან, ბოლშევიკებსაც არ უქმნიან ამგალი და უროთი და წითელვარსკვლავიანი ქუდებით. მახსოვს, ძალიან დიდი ხნის წინ მიყვებოდნენ, მე ბავშვობაში მახსოვს, მაშინაც ამას ატარებდა მწერალთა კავშირი. ეს არ იყო პარტიული ღონისძიება.
გამართა ტრადიციული დოღიც. დოღის შემდეგ ხევის ბერსა და გამგეობის წარმომადგენელს შორის მცირე შელაპარაკება კი ორგანიზატორებმა ტრადიციის თანდევ ნაწილად დაასახელეს. კაცო, შოთა როგისხედავს? ხო და, მაინც კარგი, დასრულდა. არა ფენია. გელა, რა ხდება? არაფერი არ ატყდა. უბრალოდ ის დროში რაღაცები დაერღვა და რაღაც მაყოფილობა იყო რა. დანარჩენი არაფერი არ ატყდა. ყველაფერი დაალაგდა, ყველაფერი გაერკვა და ფსიო. არჩევნებამდე 37 დღით ადრე საჯარო მოხელეები ქართულ ოცნებაში გადადიან. დღეს ფოთში ეტა ბესელია სამუშაო შეხვედრაზე მოულოდნელად 3 ადამიანი გამოჩნდა. ზურაბ ხაინდრავა ეკონომიკის სამინისტროს თანამშრომელი, ვლადიმერ გობეჯიშვილი განათლების სამინისტროს თანამშრომელი და დავით კვიციანი ფოთის მერიის თანამშრომელი. მათ განაცხადეს, რომ ღია მხარდაჭერას უცხადებენ ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატს ეტა ბესელიას. ქართული ოცნების მხარდაჭერის სანაცვლოდ სამივე მათგანი მზადა დატოვოს დაკავებული თანამდებობა. ამ ადამიანებს დღეს ჩვენი კორესპონდენტი ლაშა ზარგინავა დაესაუბრა. მე ძალიან მიხარია, რომ დღეს ამ შეხვედრა შემოუერთდა და მხარდაჭერა გამოუცხადა სამმა საჯარო მოხელემ. ეს არის განათლების სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს და ქალაქ ფოთის მერიის სამსახურის სამი თანამშრომელი, ზურაბ ხაინდრავა, ვლადიმერ გობეჯიშვილი და დავით კვიციანი. საჭიროდ მივიჩნია, რომ მიუხედავად იმისა, თუ სად მუშაობდა, სადა ვარ დაკავებული სამსახურით, მოსულიყავი და ამ ფიქსირებია ჩემი აზრით, შემესრულებია პირველ რიგში ჩემი მოქალაქეობრივი მოვალეობა და მეთქვა საზოგადოებისთვის, რომ ქართული ოცნება ეს არის ის ძალა, რომელიც უზრუნველყოფს სამართლიან სასამართლოს და ქართველი ხალხის ბედნიერ მომავალს. სწორედ ამიტომ გამოვცხადეთ დღევანდელ შეხვედრას. არ არსებობს საქართველოში სასამართლო, ვინაიდან ქართული სასამართლო საერთოდ გავიდა სამართლებრივი სივრციდან. ესეთი კანონებია შექმნილი, ესეთი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსია შექმნილი, რომ სასამართლოს არ შეუძლია პრაქტიკულად არაფერი გააკეთოს. დღეს ნაციონალური მოძრაობის 8 წევრმა პარტია დატოვა. ახმეტაში ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები ქართულ ოცნებას შეუერთდნენ. პარტიის შეცვლის მიზეზად ახალგაზრდები ხელისუფლების მხრიდან ბოლო დროს განხორციელებულ ქმედებებს ასახელებენ. ისინი დანარჩენ თანატოლებსაც ერთ გუნდში გაერთიანების წინ მოუწოდებენ. მათი მხრიდან საჯაროდ გაკეთებული განცხადების მიუხედავად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სტახეთის რეგიონული შტაბის ხელმძღვანელი გიორგი ბოტკოველი ამას სიცრუეს უწოდებს. დღეს მე და ჩემმა თანამოაზრეებმა მივიღეთ მყარი გადაწყვეტილება და დავტოვეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის რიგები და შემოვერდით კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდულ ორგანიზაციას. პოლიციური რეჟიმი ახმეტაში დამყარებული და დაადგენენ თითქმის ყველა ამ ახალგაზრდას, ვინც ახლა ჩვენს გვერდით არის. ეს ახალგაზრდები არიან ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ბირთვი, ვის გარშემოც აწყობილი იყო ნაციონალური მოძრაობა. ეს ახალგაზრდები ისევი სულისკვეთებით არიან შემართებული, რა სულისკვეთებითაც გუშინ იყვნენ, ვერ დააშინეს. ეს არის სრული ტყუილი და ეს არის პროვოკაცია ქართული ოცნების მხრიდან დაგეგმილი ნაცადი ხერხი, რომელიც არის ტყუილი, არანაირად არავინ გადასვლას არ აპირებს ქართულ ოცნებაში. ჯერჯერობით უცნობია, სად ჩატარდება ბერა ივანიშვილის კონცერტი, რომელიც ოზურგეთში 29 აგვისტოსაა დაანონსებული. ორგანიზატორებს თეატრალური მოედნის გამოყოფაზე გამგეობა უარსეუბნება. ალტერნატივად შეთავაზებულ ერთწოდებულ მერცხლის მოედანზე კი კონცერტის ორგანიზატორების თქმით შეუძლებელია სცენის დამართვა. ოზურგეთის გამგეობა ბერა ივანიშვილის კონცერტისათვის თეატრალური მოედნის გამოყოფაზე უარს ამბობს. შეპესე ქართული ოცნების ივენთ მენეჯერი ნანა ცერცვაძე მეცხრე არხთან აზუსტებს, რომ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და გამგეობაში განაცხადი 22 აგვისტოს შეიტანეს. ჩვენ შეთავაზეთ ორი ალტერნატიული ფართი. ეს იყო თეატრის მიმდებარე ტერიტორია და ეს იყო გამგეობის მიმდებარე ტერიტორია. რაზეც 24-ში მივიღეთ პასუხი, რომ გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე არის ცენტრალური შემომავალი გზა და მის გადაკეტას ვერ უზრუნველყოფდნენ. და თეატრის ტერიტორიაზე მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები. ადგილობრივმა ხელისუფლებამ ორგანიზატორებს ალტერნატივად მერცხლის მოედანი შესთავაზა. ნანა ცერცვაძე ამბობს, რომ ამ მოედანზე კონცერტის გამართვა ტექნიკურად შეუძლებელია. ამ სტადიონზე არ გამართება და ვერც შევა ეს მანქანა, არც შემოვლითი გზებით არ შედის, იმიტომ რომ მთელი კუთხე კუნჭულები დავათვალიერეთ ჩვენ და მსგავსი არაფერი არ არის. ნანა ცერცვაძის თქმით, ხელისუფლება სიტყვიერად რკინიგზის მიმდებარე ტერიტორიის გამოყოფის თხოვნითაც მიმართეს, თუმცა პასუხი დღემდე არ მიუღიათ. ადგილობრივი ჩინოვნიკები მის სატელეფონო ზარებს უკვე მეორე დღეა არ პასუხობენ. კონცერტის ორგანიზატორებს ადმინისტრაციულ შენობაში შესვლის უფლებას არ მისცეს.
გამგეობის პრესამსახურის უფროსმა მეცხრიარხს კომენტარზე უარი უთხრა და ამის მიზეზად არასამუშაო დღე დაასახელა. ორგანიზატორები კი აცხადებენ, რომ ბერა ივანიშვილის კონცერტი 29 აგვისტოს ოზურგეთში მაინც თეატრალურ მოედანზე გაიმართება. Სპეციალურად პრეზიდენტისთვის გახსნილი ობიექტები რუსთავში რამდენიმე წუთში თქვენ ასევე ნახავთ. Ხელფასი თუ სწავლის საფასური, სამარჯობის პროგრამი დასაქმებული სტუდენტების საზაფხულო ანაზღაურებას ამდრომდე ელოდებიან. Მე არ ვიცი, ვინ გააქცელა ეს ინფორმაცია. Აბსოლუტურად ყველა ის ბავშვი, რომელმაც დაამთავრა წარმატობით სამარჯობის პროექტი, რასაკურველია თავის კუთხის ხელფას მიიღებს. ჩვენთან გადაგეთ ყველა ხალხი. Ჩვენ გევართ ციცად, არც ერთ ფარეს, ერთ ფარეს გევართ, საქართველოს გევართ. Upaso atrakcionebi demovnebiani muzikis sanatsvot grups shin khelisupleba maqurebeli zaartva sad gardzeldeba sakoncerto turne Minda kvatizhat an malponiziebas Am gonizdiebas an da kvatizha natsionalur mozraobis uprosebma Risi davalabits zamokhodit Molisi bagetedis Ეთერში ახალი 9-ზე სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების პროგრამა სამარჯობ რამდენიმე დღის წინ დასრულდა, თუმცა სტუდენტთა ნაწილმა დღესაც არ იცის რა რაოდენობის ხელფას მიიღებს. გავრცელებული ინფორმაციით შესაძლოა მათი ანაზღაურებით პირდაპირ სწავლის საფასური დაიფაროს. რატომ მუხდის განათლების სამინისტრო ასილარით მეც იმ სტუდენტებს, რომლებიც მიღებული ხელფასით სწავლის საფასურს გადაიხდიან? სტუდენტების ნაწილმა ამის შესახებ არაფერი იცის. განათლების და მეცნიერების სამინისტროში კი ამ ფაქტს უარყოფენ. Იმ შემთხვევაში თუ სამარჯობში დასაქმებული სტუდენტი ხელფასის სახით სწავლის საფასურს დაფარავს, განათლების სამინისტრო საზღაურად 500 ლარს მისცემს. ხოლო თუ ამის სურვილი დასაქმების პროგრამაში მონაწილეს არ გააჩნია, მაშინ ის 100 ლარით ნაკლებს 400 ლარს მიიღებს. ეს ინფორმაცია სამარჯობში დასაქმებულმა ერთ-ერთმა სტუდენტმა მოგვაწოდა, რომელმაც საკუთარი ვინაობის დასახელება არ ისურვა. ჩვენ ველოდებით ის ბოლომდე ჩაგიწყობა ესე მითხოვეს და დანარჩენი არ ვიცი. სამარჯობში მონაწილე სტუდენტთა ნაწილი 400 ლარიანი ხელფასის მიღებას დღესაც ელოდება. თუმცა ინფორმაცია, რომ სწავლის საფასურის გადახდის შემთხვევაში 500 ლარს მიიღებს, ბერმა არ იცის. ის ვინც ამის შესახებ დღეს გაიგო, ეჭვობს, რომ მსგავსი შეთავაზება მხოლოდ სტუდენტური თვითმართველობის წევრებისთვისაა. თვითონ ეს არის თვითმართველობის ხალხმა იცისა. ანუ თვითმართველობის ხალხი ხო ისე დარეგისტრირდა. როგორ? ანუ საიტია დარეგისტრირებული და ფსიეთი გადაეცათ განათლების სამინისტროს და ისე დაწყებდნენ მუშაობა. უკვე განსაზღვრული იყო, რა ვინც დაიწყებდა. ინფორმაცია თავად განათლების მინისტრთან, ხატია დეკანოიძესთან გადავამოწმეთ. მე არ ვიცი, ვინ გააქცელა ეს ინფორმაცია. აბსოლუტურად ყველა ის ბავშვი, რომელმაც დაამთავრა წარმატობით სამარჯობის პროექტი, რასაკურველია თავის კუთხის ხელფას მიიღებს, ისე როგორც ეს გაწერილი იყო ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც დაიგეგმა სამარჯობი. თავდაპირველად პროგრამის მიხედვით სამარჯობში დასაქმებულ სტუდენტებს ხელფასის სახით 500 ლარი უნდა მიიღოთ. თუმცა დღეს სტუდენტთა ნაწილმა არ იცის, რა რაოდენობის ხელფას მიიღებენ. სამარჯობში დასაქმებული სტუდენტები კუთვნილი ხელფასების მიღებას პროგრამის დასრულებიდან 5 სამუშაო დღის ვადაში ელოდებოდნენ. სტუდენტური დასაქმების პროგრამა 20 აგვისტოს დასრულდა, თუმცა დასაქმებულთა ნაწილს ანაზღაურება ჯერაც არ მიუღიათ. სპეციალურად პრეზიდენტისთვის გახსნილი ობიექტები რუსთავში 17 კილომეტრიან ჩქაროსნულ მაგისტრალზე სამუშაოები ჯერ არ დაწყებულა, თუმცა ის პრეზიდენტმა ოფიციალურად საზეიმო ვითარებაში გახსნა 15 აგვისტოს. მეცხრე არხმა გაარკვია, რომ ამ ობიექტზე დასაქმებულ მუშებად საარტაშვილს მერის სხვადასხვა სამსახურის თანამშრომლები წარუდგინეს. და კიდევ ერთი დეტალი. რუსთავში ასევე არ დასრულებულა იშადრევანი, რომელიც რამდენიმე დღის წინ სადანდებოდ პრეზიდენტისთვის, ასევე საზეიმო ვითარებაში გახსნეს. სპეციალურად პირველი პირისთვის გახსნილი ობიექტები მისი ვიზიტ დან 10 დღის შემდეგ ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ეხლა უნდა გუგლის ტელეტექნიკა და ჩვენ უნდა დროზე ჩქარა ეფექტურად გავიყაროთ ეს გზა ძალიან მაღალი ხარისხის.
Mugubune tehnica 15 augustie შემდეგ თბილისი რუსთავის საავტომობილო გზაზე არავის უნახავს. Პრეზიდენტის წასვლისთანავე, რომელმაც 17 კილომეტრიანი გზის მშენებლობა გახსნა, საგანგებოდ შერჩეული ადგილიდან სამშენებლო ტექნიკა გაიყვანეს. Სპეციალური ფორმები კი მუშახელმა იქვე დატოვა. Მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა სპეციალური ჩაფხუტით გზის ასაშენებლად მისული მუშა დააფიქსირა, რომელიც ქვემო ქართლის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსი. Თბილისის საკრებულოს ყოფილი წევრისა და განში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ნიკოლოს ხაჩირიშვილის ძმა სვიათ ხაჩირიშვილი აღმოჩნდა. Მასთან დაკავშირებას ორი დღეა უშედეგოდ ვცდილობთ. Სამსახურის უფროსი სამუშაო საათებში ადგილზე არ იმყოფება. Ის არც მობილურ ტელეფონს პასუხობს. Კიდევ ერთი უზუსტობა გზის მშენებლობასთან დაკავშირებით. Სამუშაოების შესრულებას დასაქმდება 1500 ადამიანი. აი ამ მშენებლობაზე 2000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. Საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ოფიციალური ინფორმაციით კი მშენებლობაზე 3000 ადამიანი დასაქმდება. 15 აგვისტოს რუსთავში საგანგებოდ პრეზიდენტისთვის კიდევ ერთი დაუსრულებელი ობიექტი გახსნეს. მერიის წინ არსებულ მოედანზე მშენებარე თავისუფლების შადრევანი რამდენიმე საათით ჩართეს. შადრევანიდან გადმოსულმა წყალმა კი მიმდებარე ქუჩა დატბორა. Ეს შადრევანი ჩაერთო 15 აგვისტოს პრეზიდენტის ვიზიტთან დაკავშირებით და იმის შემდეგ, როგორც ჩვეულებრივ დღებში შადრევანი არ ირთვება, ჩვენ ვაკურდებით და მხოლოდ და მხოლოდ როგორც წესი მოედანზე გამართული სხვადასხვა ღონისძიებების დროს ირთვება. Როდის გაგრძელდება ათობით ათასი ლარის ღირებულების ეს პროექტი უცნობია. სამშენებლო ნაგავი დღესაც იქვე ყრია. Ეს იყო ჩვენი სიუჟეტი რუსთავიდან. Პოლიტიკურად პოლარიზებული საზოგადოება ერთხმად მუსიკის ირგვლივაც არ შეიძლება. სამთავრობო პარტიორობისა და ერთცოლოვნებისკენ მოწოდება ხელისუფლებისთვის მიუღებელია მაშინაც კი, როცა ის ხელოვნებისგან ისმის. ჯგუფშინის საკონცერტო ტურნეს პირველი წარმოდგენის ჩაშლა ზურდიჩი ადგილობრივმა თვითმმართველობამ და ნაციონალურმა მოძრაობამ სცადა. ფიზიკური დაპირისპირება სამეგრელოში არ ყოფილა, თუმცა მუსიკას რუსი მსმენელის ხვარზით წაართვეს. გათანამედროვებული ფოლკლორული მელოდიის ალტერნატივად მართველმა პარტიამ ზურდიდელ წყლის უფასო ატრაქციონების შესთავაზა. ჩვენთან გადეკით ყველა ხალხი. ჩვენ გევართ ისიცა არც ერთ ხარეს, ერთ ხარეს გევართ, საქართველოსკენ გევართ. Subdidis საზოგადოება გუშინ ერთად არიდგა. ქალაქელების ერთმა ნაწილმა მუსიკას, რომელიც საქართველოსა და საზღვრებს გარეთ მუდმივად პოპულარულია, ანაკლიის აკვაპარკში უსასყიდლოდ გართობა არჩია. Так საუბარი არ არის არანაირ პოლიტიკაზე, აქ საუბარია თავისუფალ არჩევანზე. აქ საუბარია იმაზე, რომ პრეტენზია თუ გვაქვს თავისუფალი ქვეყანა ვაშენოთ. პირველ რიგში აი ეს ნაბიჯი უნდა გადავდგათ და მართლაც საკუთარ თავთან უნდა დავრჩეთ მარტო და მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რაც სამომავლო ჩვენი ქვეყნისთვის იქნება სასიკეთო. ერთი ხმა. პროექტი ეთნოსაწყისებზე დაფუძნებული ჯაზ-როკის ცნობილმა შემსრულებლებმა მუსიკალურთან ერთად საზოგადოებრივი ერთობის იდეითაც დატვირთეს. ვიყო თავისუფლები ჩვენ გადაწყვეტილებაში, მიხვდეთ რომ ჩვენ ეს რისგონგო მოძებული. დაფიქრდეთ ძალიან სერიოზულად ჩვენ სამშობლოზე, როგორი გვინდა ის იყოს, როგორ ხედავთ მას. აი ამ ძალიან სერიოზული გადაწყვეტილების მიღებისთან ერთად უნდა გავახსოვდეს ყოველთვის, რომ ჩვენი მოყვას ის თავისუფლებას პატივი უნდა ვცეთ ბოლომდე. იდეა მართლმა პარტიამ პოლიტიკური მიკერძოების ნიშნად მიიღო. მაყურებელთა სიმწირის სადემონსტრაციოდ ხელისუფლებამ ნაცად პრაქტიკას მიმართა და ანაკლიაში გამგზავრების მსურველები უფასო ტრანსპორტითაც უზრუნველყო. უფასო ავტობუსი, უფასო ყველაფერი, მომსახურება, აკვაპარკი უფასო და ჩამოვედით. არა, ეხა მოდივართ. ვინ მოგიწვიათ? ვინ მოგვიწვია? ვინ დაკვატიჟათ ამ ალბონიზებს? ამ ღონისძიებას არ მეყვა, დაკვატიჟა ნაციონალური მოძრაობის უფროსებმა. ანუ დღეს ქალაქში ავტობუსი არ მოძრაობს? არა, არა. ყველა აქ არის. ყველა აქ არის. რატო რა ხდება? ღონისძიება და ამ ღონისძიება არის? ხო, აქ მოიყვანეთ ხალხი და რა ვიცი, ჩვენ აღვიყავით რა. ისი დავალებით წამოხოდეთ მუნიციპალიტეტის. გასართობად წასული მოხალაკეების მიუხედავად, შინის გუშინდელ კონცერტს მსმენელი მაინც ხავდა. ეს ნიშნავს მხოლოდ ერთადერთს, რომ იმ იდეას, რომელსაც ჩვენ ვაჟღერებთ ამ პროექტით, ხალხის ერთიანობას, მშვიდობას, არ შეიძლება ყავდეს მოწინააღმდეგეები, არ შეიძლება ამის წინააღმდეგ რაიმე არგუმენტი ქონდეს. საზოგადოებრივი პროექტი ჩინიმალე ბორშეს უმრება. ზუგდედის გამოცდილების შემდეგ ჯგუფის სოლისტებს შეერათ, რომ ერთი იდეითა და პათოსით ხალხთან ერთხმად უკვე ქართლში იმღერებენ.
საქართველოს შეერაღებული ძალების ორი ბატალიონი ავღანეთში გამგზავრებამდე ინტენსიურ წვრთნას გერმანიაში გადის. გერმანიაში ამერიკის შეერთებული შტატების ბაზა ჰოჰენფელში ექვსთვიან სწავლებას ბოლო ფაზას მესამე ბრიგადის 32 და პირველი ბრიგადის 12 ბატალიონები გადიან. ამ ძალების გადაგზავნით ჩემოდრომაზე ქართველი ჯარისკაცების რიცხოვნობა 1700-მდე გაიზარდება და საქართველო ნატოს არაწევრ ქვეყნებში დაიკავებს პირველ ადგილს, რომელსაც ყველაზე მეტი სამხედრო ეყოლება ავღანეთის რესპუბლიკაში. 2009 წლის შემდეგ ავღანეთში საქართველო 17 ჯარისკაცი დაკარგა. ჰოჰენფელსის ბაზაზე იმიტირებულ ავღანურ ქალაქში 2009 წლიდან მომზადება 2000-ზე მეტმა ქართველმა ჯარისკაცმა გაიარა. სამხედროებს ინდივიდუალურ უნარჩვევებს, ტაქტიკას, ოცეულის, ასეულისა და ბატალიონის დონეზე მოქმედებებში წვრთნიან. ასევე მათ ამბოხებულთა საწინააღმდეგო ოპერაციების წარმოებასა და საბრძოლო ველის გაწმენდას ასწავლიან. სამშვიდობო ოპერაციებში მონაწილეობა ISAF-ის პროგრამაში ძალიან დიდი გამოცდილება შეგვიძინა. ჩვენ ორჯერ ვიმკეთ მონაწილეობა ამ ოპერაციებში და ყველა ჩვენთაგან რეალურად უწევდა საბრძოლო ამოცანების შესრულება და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ჩვენი წვრილი შეგვაქვს მსოფლიო ტერორისტთან ბრძოლაში. საქართველოში ცოტა ხნის წინ ვიზიტით მყოფმა ევროპაში ამერიკის სახმელეთო ძალების სარდალმა გენერალ ლეიტენანტმა მარკ ჰერტლინგმა ქართული სამხედროების თავგანწირვაზე ისაუბრა. ჰერტლინგი, რომელიც საქართველოში პირველად 2004 წელს ჩამოვიდა, ამბობს, რომ საქართველო ერთადერთი ქვეყანაა, რომელმაც ავღანეთში თავისი ძალები გააორმაგა. So it's been magnificent seeing. არჩეულებრივია ქართულ სამხედრო სისტემაში მიმდინარე ცვლილებების, პროფესიონალიზმის ამაღლებისა და ტრენინგების და სიმულაციების საშუალებით ჯარისკაცების მოხერხებულობის ზრდის დანახვა. დიდი პატივია ქართულ არმიასთან ერთად წვრთნა და მუშაობა. ხოლო 2012 წელს კოალიციური ძალების დანაკარგმა ავღანეთში 140 ოპერაციის დაწყების დღიდან კი საერთო მსხვერპლმა 3200 გადააჭარბა. რამდენიმე დღის წინ ბაჰრამის ბაზაზე თალიბებს შეერთებული შტატების გაერთიანებული შტაბის უფროსის გენერალ მარტინ დემპსის ლიკვიდაცია სურდა. 4 თვით წინ კი იერიში ლეონ პანეტას თვითფრინავზეც მიიტანეს. თვითფრინავის გარდა რაკეტის ნამსხვრევები ვერტფრენსაც მოხდა. ინციდენტის გამო გენერლის თვითფრინავი გადმოცალეთ და ის მეორე C-17-ით გაემგზავრა. ინციდენტის შემდეგ კოალიციის ყველა ჯარისკაც მათ შორის ქართველებს იარაღის საბრძოლო მდგომარეობაში აქვთ. ასეთი ბრძანება ISAF-ის მეთაურმა ამერიკელმა გენერალმა ჯონ ალენმა გამოსცა. საქართველომ პირველად ჯარისკაცები ავღანეთში 2004 წელს გაგზავნა. 2009 წლის ნოემბრიდან ქაბულში 173 სამხედრო გადაისრულა. მომდევნო 2010 წელს კი ქართველების რაოდენობა 1 ბატალიონით გაიზარდა. ამჟამად ქართველი ჯარისკაცები ქაბულსა და ყველაზე რთულ ჰელმანდის პროვინციაში არიან განლაგებულნი. რამდენი ნაგავსაყრელია საქართველოში? ზუსტი პასუხი ამ კითხვაზე გარემოს დამცველებსაც არ აქვთ. ჩვენს ქვეყანაში ოფიციალურად არსებული 18 ნაგავსაყრელი ზრდა თითქმის ყველა რეგიონსა და თბილისის რამდენიმე უბანში სტიქიურად შექმნილი უამრავი ნაგავსაყრელი არსებობს. ჯერ კიდევ მწვავედ და საკითხი მოსახლეობის მიერ ნარჩენების უკონტროლო განთავსებაზე ხევებში, არხებში, მდინარის ტალაპოტებში, სკვერებში, დასასვენებელ პარკებსა და უბრალო ქუჩებშიც. ამას ემატება ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში სტიქიურად გაბნეულ ნარჩენებს მოსახლეობა უბრალოდ ღია წესით წოვს, რაც ყველაზე დიდ ზიანს აყენებს გარემოს. ვითხულობთ გარემოს დამცველების მიერ 2012 წელს მომზადებულ ანგარიში. ხევში ყوارა მხეს ყوار ჩავლი. გაგვაქვს აიქით კენ გაგვაქვს და ზევით 16 საათიდან ტრასის. შორია ხო? შორია, ბა ამხელა აღმართზე ასვლა. სანზონაში მდებარე ამ პატარა დასახლებას გაზისა და გზის უქონლობაზე მეტად სტიქიურად შექმნილი ნაგავსაყრელის პრობლემა აწუხებს. ნაგვის მანქანა ვიწრო ქუჩაზე ვერ შემოდის, ამიტომ აქ მცხოვრები ოჯახები იძულებულები არიან ნაგავი დასახლებისგან მოშორებით მდგარ ურნებში ჩაყარონ. თუმცა ყველა ამას ვერ ახერხებს. მუსარ ვაკრუ ნაგავია ყველგან, არავინ არაფერში არ გვეხმარება. აი ამ საშინელი კიბით საღამო სიარული მით უმეტეს ზამთარში, როდესაც თოვლი და ყინვა ძალიან ძნელია. სანზონის დასახლებაში მდებარე ნაგავსაყრელები მთელ საქართველოში სტიქიურად შექმნილი ნაგავსაყრელების პრობლემის მხოლოდ მცირე ნაწილია. დედაქალაქისგან განსხვავებით, სადაც ნაგვის გატანის პრობლემა მოუგვარებელი მხოლოდ რამდენიმე უბანში დარჩა, სტიქიურად შექმნილ ნაგავსაყრელებს საქართველოს თითოეულ დასახლებულ პუნქტში 3-4 ადგილას მაინც შეხვდებით. ამ ტერიტორიების გასუფთავება არის პრაქტიკულად წარმოუდგენელი, ძალიან ძნელი, რომ ეს ყველაფერი ერთ მშვენიერ დღეს გასუფთავდეს. მთავარია ჩვენ ადამიანებმა დავინახოთ პირდაპირი კავშირი ადამიანების ჯანმრთელობას და იმ გარემოს მდგომარეობას შორის, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ინა სულხანიშვილი ნაგავსაყრელების პრობლემაზე საქართველოს მწვანეთა მოძრაობასთან ერთად დიდი ხანია მუშაობს. გარემოს დამცველებმა საქართველოში არსებული თითქმის ყველა ნაგავსაყრელის პრობლემა შეისწავლეს და დეტალური რეკომენდაციებით შეიმუშავეს. ეს არის ისეთი სფერო, სადაც არის პასუხისმგებლობა 50%-ზე განაწილებული მოსახლეობას და თქვათ სახელმწიფოს შორის. ანუ ერთი მეორის გარეშე წარმოუდგენელია, რომ ეს პრობლემა გადაიჭრას. რა თქმა უნდა, სახელმწიფო დონეზე პირველ რიგში უნდა მოწესრიგდეს ეროვნული კანონმდებლობა.
როგორც გარემოს დამცველები ამბობენ, საქართველოში ნაგვის პრობლემის მოგვარებას ფინანსური და დროითი რესურსების გარდა პოლიტიკური ნებაც სჭირდება. Ეთერში ახალი 9-ზე და ახლა კიდევ ერთხელ მოკლედ დღის მთავარი მოვლენების შესახებ. Ჩემი იდეა თბილისის მერს. წინასაარჩევნო პიარაქცია თუ დედაქალაქის განვითარების თანამედროვე მიდგომები. Ახალ პროექტს საზოგადოებაში ასრთა სხვადასხვა ობა მოყვანების მერ მოქალაქეს პირადი ნომრის შეყვანით შეუძლია კიდი უგულავა საკუთარი იდეა შესთავაზოს ან სხვის ინიციატივას დაუჭიროს მხარი. ვიდრე მსურველთა იდეები საიტზე განთავსდება, მას განიხილავენ და შეისწავლიან. ვებგვერდზე ყველაზე ახალი და საზოგადოებისთვის საჭირო ინიციატივა მოხდება. Ნაყიდი მედია საშუალებები და რეიტინგები, რატომ აშუქებს ქართული მედიის ზოგიერთი ნაწილი პრეზიდენტის ვიზიტებსა და შეხვედრებს არასწორად? რატომ ამახვილებს ყურადღება ზოგიერთი ტელევიზია იმაზე, რომ რეგიონებში პრეზიდენტის ვიზიტებზე დასასწრებად ხალხი სხვადასხვა რეგიონებიდან მიყავთ? ვინ არიან დეგრადირებული მედრელები, ან ის ბევრი ინგლისელი და ამერიკელი, ვინც რეგიონებში პრეზიდენტის გამოსვლებს ესწრება? ეს ის საკითხებია, რასაც პირველი პირი ხონში შეტრებელ მოსახლეობას უზიარებს. სააკაშვილი მედია საკუთარი სიმართლის თავის დაწყნარებას ურჩევს, პარალელურად კი შეტყობილებს რევოლუციამდელ პერიოდს და ბოლო 8 წელს ახსენებს. ვინ არიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შემწირველები? სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ბოლო ორი თვის მონაცემების მიხედვით ფიზიკური პირების სიაში კომპანია ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას ტოპ მენეჯმენტი და აქციონერები ხვდებიან. ხუთი მმართველი პირიდან 4 პარტიის სასარგებლოდ კანონით დადგენილ მაქსიმალურ ოდენობას 60,000 ლარს რიცხავს. ეკონომისტები აღნიშნავს კომპანიასა და სახელმწიფო შორის სარგებლის ურთიერთდასვას უწოდებენ. საგამოძიებო ჯგუფის ანალიტიკოსები კი ამბობენ, რომ შემომწირველების სიაში სხვა კომპანია ების წარმომადგენლებიც ხვდებიან. წითელი ხუთიანები ქუთაისის სამარშრუტო ტაქსებში. ქუთაისელ მგზავრებს უკვე მეორე დღეა ნაციონალური ქალაქის ტრანსპორტის სამსახურში განმარტავენ, რომ მძღოლებს მაისურების ჩაცმას არავინ აიძულებს. კერძო სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელები კი მათი კუთვნილი მანქანების მძღოლების დარდარობში უეცარ ცვლილებას თანამშრომლების პირად ინიციატივად მიიჩნევენ. სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების პროგრამა სამარჯობ რამდენიმე დღის წინ დასრულდა, თუმცა სტუდენტთა ნაწილმა დღესაც არ იცის, რა რაოდენობის ხელფას მიიღებს. გავრცელებული ინფორმაციით შესაძლოა მათი ანაზღაურებით პირდაპირ სწავლის საფასური დაიფაროს. რატომ უხდის განათლების სამინისტრო 100 ლარით მეტს იმ სტუდენტებს, რომლებიც მიღებული ხელფასით სწავლის საფასურს გადაიხდიან? სტუდენტების ნაწილმა ამის შესახებ არაფერი იცის. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში ამ ფაქტს უარყოფენ. ცნობილი ქართველი მწერლის გურამ ფანჯიკიძის ხსოვნის საღამო ამბროლაურში მეგობრებმა მის შემოქმედებაზე და ქართულ მწერლობაში გაწეულ ღვაწლზე ისაუბრეს. წაიკითხეს ნაწყვეტები მწერლის ნაწარმოებებიდან, გაიხსენეს გურამ ფანჯიკიძის ცხოვრების და შემოქმედების ეპიზოდები. იმის გამო, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ გურამ ფანჯიკიძის სახელობის ბიბლიოთეკაში ღონისძიების ჩატარებაზე ნებართვა არ გასცა, ხსოვნის საღამო ამბროლაურში ფანჯიკიძის სახელობის ტვერში გაიმართა. მე შეახსენებ წერლის ქალიშვილი კოალიცია ქართული ოცნების პრესპიკერი მაია ფანჯიკიძეა. გლისევდით და დარდით მეყავს ეს საღამო, მაგრამ სიამაყით იმითო, რომ ბატონი გურამის ოგონებების შემომაქ გამომაქ სამშელროს. მეგონა რომ მეტი ხალხი შევიკრიბებობით, ეტყობა ხელფეხ შეკრულია ცოტა ხალხი, შეიძლება კარგათაც არიან ინფორმირებული, რომ შეიძლებოდა აქ მოსვლა ბევრმა, შეიძლება ეს არ იცოდა, მაგრამ მაინც ძირითადი მიზეზის მე მგონი რომ ერიდებიან. წელს სამწუხაროდ გამომდინარე ჩემი პოლიტიკური აქტივობიდან და საერთოდ ჩემი ოჯახის პოლიტიკური აქტივობიდან აპრილში, როდესაც მე აქ ვიყავი და მინდოდა ბიბლიოთეკისთვის მეჩუქებინა წიგნები, შეიძლება იცით რომ არ შემიშვეს ბიბლიოთეკაში, ხოლო ეხლა როდესაც თხოვნით მიმართა ჩვენმა ოფისმა, რომ მამაჩემის ხსოვნის საღამო გამართულიყო სწორედ ამ დღეებში, უარი უთხეს როგორც კულტურის სახლის დათმობაზე, ისე ბიბლიოთეკის.
დაგონიოს ციხეში რამდენიმე წუთის წინ გაიხსნა მეოთხე საერთაშორისო ფესტივალი ღამის სერენადები, უკვე ტრადიციად ქცეული ფესტივალის ორგანიზატორი ცნობილი ქართველი დირიჟორი და მევიოლინე ლიანა ისაკაძეა. სამი დღის განმავლობაში კლასიკური მუსიკის მოყვარულების წინაშე საფრანგეთიდან და რუსეთიდან მოწვეული მუსიკოსები წარსდებიან. ფესტივალის გახსნას ჩემი კოლეგა თეონა ბარგურაძე წესრება, თავი შთაბეჭდილებებს ისახლა პირდაპირ ეთერში გაგვიზიარებს თეონა საღამოშიდობის. Iachnati aram din metodist singa iachna meotxe sertașorișo festivali ghamis serenadebi festivalis pirveli sagamot snobulma dirijorma Vladimir Verbitskim da pianistma Andrei Gavrilovma gaxnes festivals klaves tsreba misi organizatori Liana Isakadze rogorc man chventan saubrisas aghnishna igi bedrieria rom festivals klavats khalaki Batumi maspinzlobs amtotapshi sruldeba Beethovenis meshvide simfonia koncertis dasvit natilshi ki musikosebi da ukraven sensansis meore koncerts მე ძალიან მიხარია და მადლობელი ვარ ბათუმის მერიის რო აი ყოველ წელს ატარებენ ამ ფესტივალს და ცდილობენ რომ ეს კარგად ჩატარდეს ყოველ მხრივ და ჩემს მხრიდან ეს ყოველთვის მაქსიმალური ვარსკვლავები ჩამოყავს და გენიალური მუსიკა სრულდება. მე აქ პირველად ვარ, ეს შესანიშნავი მოვლენაა კულტურულ ცხოვრებაში. ძალიან მიხარია რომ მონაწილეობ. ლიანა ისაკაძეს დიდი ხანი ავისნობ და ის უზომოდ მიყვარს. როდესაც აქ ჩამოსვლა შემომთავაზა, დიდი სიამოვნებით დავთანხმდი. ხურება აღსანიშნავია ისიც, რომ საღამოები გონიოს ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე იმართება. ფესტივალის დასწრით ნაწილში მაყურებლის წინაშე მევიოლინე ლიანა ისაკაძეც წარსდგება. წელს ფესტივალი იმით გამოირჩევა წინა ფესტივალებისგან, რომ ღამის სერენადები 2012 საქართველოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის აღსაყდრებიდან 95 წლის თავს ეძღვნება. პირდაპირ ეთერში ბათუმიდან თეონა ბარგურაძე საუბრობდა. Ეს იყო გასული დღე და ის მთავარი მოვლენები რომ და თემები რომელიც გადაჩემა კოლეგებმა დღეს თქვენთვის მოამზადეთ ამით მოგემშვიდობებით ხიდობია ღამეს და სასიამოვნო პირად დღესდღეობით მადლობთ რომ გიყურეთ ახლოს